Hollywoodi da America, Americis kinematografiuli industria istoriaši udidesi krizisis cinashe dgas. Scenaristebis shemdeg streaming gigantebis cinaudeg msakhiobta gildia gaipitsa, romelits 160000 msakhiobs aertiarebs. Kapitsua mas mere daiqqorats msakhiobebi da streaming kompaniebi uketes shromit pirobebs ver shetaqden, verts matchoris federaluri mediatorebis chartulobis shemdeg. Levandeli capitua imdenat mashtaburi da simboluri aghmochta rom sakhiobebi protestis nishnat kino darbazebidanats ki gavinden. Ase moxta legendaruli Christopher Nolanis uakhlesi filmis Oppenheimeris britanul premieraze. Darbazi Cillian Murphy, Emily Blunt-ma, Robert Downey umtsrosma, Rami Malek-ma da bevrma sva tsnobilma sakhiobma datova. Miuxedavt imisa rom Oppenheimeri tslis da sheidzleba itkvats bolo tslebis mtavar filmat itvloba, kholo es adamianebi am filmshi mtavar roles asruleben. Capitvis ambauze premieraze isaubra tavad capitulma Christopher Nolan. Romelmaț მსახიობებს să მხარი დაუჭირა. Manamde kit zitul Khalilchaze gapichvaze ilaparakes tavad msakhiobebma. Ყველა პროფესიულ კავშირს მხარს უჭერდა, მეც საგირწევრი ვარ. Ასე რომ გაფიცვას აუცილებლად შევუერთდები. Gapicua ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ვალდებულნი ვართ ზღვარზე მყოფი ადამიანები დავიცვათ. Ადამიანებმა წელიწადში 26000 დოლარი უნდა გამოიმუშაონ ჯანმრთელობის დაზღვევის გადახდა, რომ შეძლონ და მათი უმეტესობა ამას მხოლოდ დამატებითი შემოსავლით ახერხებს. დამატებითი შემოსავალი რომ დაკარგონ დაზღვევასაც დაკარგავენ და ეს მიუღებელია. Ეს პრობლემა სამართლიანად უნდა გადავჭრათ. Am მდგომარეობაში აღმოჩნდით და ეს უნდა გავითავისოთ. Იმედი მაქვს ყველა მხარე მიიღებს იმას, რაც სურს. Am momentul ჩვენ სამსახიობო პროფესიას წარმოადგენთ, ასე რომ ამ მოძრაობის ნაწილი უნდა გავხდეთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია სცენარისტებისა და მსახიობებისთვის თამაშის წესების განსასაზღვრად, რადგან ძალიან ბევრი რამ ძალიან სწრაფად იცვლება. Am dromdem მსახიობები ბოლოს 1980-ელ გაიფიცნენ, როცა გაფიცვის მთავარი გამოწვევა მიზეზი ახალი ტექნოლოგია იყო. 1980-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში ეგრეთ წოდებული ფასიანი, ანუ საკაბელო ტელევიზია გამოჩნდა, რამაც ფილმებისა და სერიალების ყურებადობის, ანუ ყურების მაჩვენებელი ახალ იმ დროს არნახულ მასშტაბზე აიყვანა, მაგრამ როგორც მსახიობებს მიაჩნდათ ინდუსტრიის ზრდის მიუხედავად, მათი ხელფასები არ მომატებულა. მსახიობების წლევანდელი გაფიცვა სტრიმინგ სერვისების აღორძინებას უკავშირდება, რომელიც თავისი არსით ვიდეოკასეტების გაქირავების სერვისის განვითარების შემდეგი ეტაპია, რომელმაც ვიდეო კონტენტის მაყურებელთა რიცხვი მილიონებში, ზოგჯერ კი მილიარდებში გადაიყვანა. Ამასთან მსახიობები ითხოვენ გარანტიას, რომ კომპანიები მათ ნაცვლად ხელოვნურ ინტელექტს არ გამოიყენებენ. Მსახიობებს უნდა ჰქონდეთ კონტრაქტები, რომლებშიც ასახული იქნება ის ცვლილებები, რომლებიც ინდუსტრიამ განიცადა. Სამწუხაროდ, სტრიმინგის ბიზნესმა მნიშვნელოვნად შეამცირა მსახიობების დამატებითი შემოსავალი, ხოლო ინფლაციამ ცხოვრება კიდე უფრო გაართულა. Ამასთან მნიშვნელოვანია ინდუსტრიის ახალი სტანდარტი, რომლითაც მსახიობებს საკუთარი კასტინგის გადაღება უწევთ, რაც მათ მხარეს დამატებით დანახარჯებს იწვევს. Კიდევ ერთი პრობლემა ისაა, რომ გენერაციული ხელოვნური ინტელექტის აღზევების ფონზე მსახიობები ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე დგანან. Ჩვენ წარმოადგენთ საკონტრაქტო ცვლილებები, მაგრამ პროდიუსერების ალიანსი ჩვენი შეთავაზებებით არ დაინტერესებულა. Ამრიგად გაფიცვა გადავწყვიტეთ. Რო ანალიზე გადავიდეთ და მსახიობების მოთხოვნები დეტალურად მიმოვხილოთ. Სტრიმინგი დავიწყოთ. Თავის დროზე მაგალითად 1940-იან წლებში ფილმების ყურება მხოლოდ კინოთეატრებში შეიძლებოდა, რადგან სხვაგვარად ეს ტექნიკურად უბრალოდ შეუძლებელი იყო. 1950-იან წლებში ამერიკაში პირველი ტელევიზორები გამოჩნდა და გამოვიდა, რომ ფილმების ყურება კინოთეატრებთან ერთად უკვე სახლშიც იყო შესაძლებელი. 30 წლის შემდეგ, ანუ გასული საუკუნის 80-იან წლებში, როცა მსახიობები პირველად გაიფიცნენ, მთავარი პრობლემა ეგრეთ წოდებული ფასიანი ტელევიზია გახდა, როცა ადამიანებს მიეცათ საშუალება ფული გადაიხადათ იმ ფილმებისთვის, რომლის ნახვაც სურდათ. Მოგვიანებით ასპარეზზე ვიდეოკასეტების, ანუ სახალხო ცნობილი DVD-ების გაქირავება გახდა შესაძლებელი. Ახლა კი სტრიმინგ სერვისების ეპოქაში ვცხოვრობ, როცა ნებისმიერი ფილმის ყურება მაშინ შეგვიძლია, როცა გვინდა თანაც ძალიან მარტივად. ამ ყველაფრის ფონზე არ იცვლება მსახიობების საქმიანობა, რადგან ისინი ისევე თამაშობენ, როგორც ადრე, ანუ ძირეულად სამსახიობო პროფესია ამ წლების განმავლობაში ნამდვილად არ შეცვლილა. Პარალელურად ამისაც ხადია გაიზარდა მსახიობების ანაზღაურებაც და ვერც ამას უარყოფს ვინმე. Თუმცა მთავარი არგუმენტი, რომელიც მსახიობებს აქვთ, პრინციპია. Თუ 1940 წელს ფილმს პირობითად 100 ადამიანი უყურებდა, დღეს შეიძლება ფილმს პოტენციურად მილიონმა ადამიანმა უყუროს. Თუმცა, როგორც მსახიობები ამბობენ, ყურების მაჩვენებლის ექსპონენტური ზრდის ფონზე ძალიან ნელა იზრდება მათი ანაზღაურება. Георгий, ანაზღაურებას ზრდის სტატისტიკას ბევრი რამ ამტკიცებს. Რეალურად მსახიობები ნამდვილად მეტ ფულს შოულობენ, თუმცა საინტერესო აქ თავად კონტრაქტების ნაწილი. Მოგესალმებით, ბევრ მსახიობს კინოსტუდიებთან
tan spadăsua sahis contracte bia cu capra mebulida. Sergeant Jirogor Ahmoșterom, Hollywoodidan, Asamoci Atasi Adamian, Ipiceban, Camodis Roma, Asamoci Atasi Adamian, Sakutari contracte Armoștons, Turagat, Upro, Nișalovan, Sahit, Semidis proteste. Gheorghe Pirol, Rixi, Bratun Autquatari, Sisrom, Sahiobe, Romlep, Sahiobe, Romlep, Sahiobe, Romlep, Sahiobe, Tundaci Adamian, Romlep, Sahiobe, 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 Asamoțiatase Adamiene, am șut hoși, ca ce vrea nebulie, ai am gildia și romlebic, ubral, șezi pe carieră, zgal, mă și vermi acțion, X, rasați mi acțion, apiro, bitat, Margo Robin, da, Matia Nazgaureba, ara, disim, magali, am tenit, apiro, bitat, Johnny Depis, tu, Matiu Macon, și tu, nu ne bismeri, sva, vars, cu avi Adamienis. Hoda, tavari tema, ki s-a risrom, ai zombili Adamiene, bitavi spiro beps, producer reptan, da, regisor reptan, agoreben, Twitter, radgan, acces, azle, bobarom, sa cutar, Anazgaureba, za moila baracon, Adamiene, radgan, Ma tu cu prețișii prindebi arian reaură titolul imediat, dar mi-ți sau bari măzurem concretul îmi sâhie obiunde ai conspiră obițet Martin Scorsese spun și Martin Scorsese tweeton cu ei tram de nici adău xadu să amadam în Instagram reaură tac mai xeva ara concretul ata în vars cu obiș romle bici colaze metat chana naramet zogadat îmi sâhie obiș romle bici zali anu xadarian americis xelaștă ci da tamașoben indie filme bici tăt grebule episoduri romle bici dam tarobul da sair tot castchi ubral castis Europa da castchi rogor suicid celva atas iadam ienis mușa obdus da atas cuta Sunt gălcinia, scădea films. Așerom, ai es roar moxtes, roța ai adamiane ma, roța standardi industrie sunt adat estes ara magali rangis, psahiobe bismir, ara metzoga dat sașul doamne mai jos, ai amistuiz gai pizne nes adamiane. Gheorghe, rogorc vizit erterti mizezi aris, asa ve helonuri intelectu, da șen zahsene, cegan es sagetre. Rad om gahta helonuri intelectu, gapic vizit erterti tema, nu am șem tuași, ra, vizit, man, sahiobe bismir, tu ara rom, helonuri intelectu, ma sapske supnist, unda zimitom rom, ma gretet, ce zba ce anacuos am helonuri intelectu, ma adamiane bi. Ei, ra problema schedaven, am așim sahiobe bi. Tavari problema romosat sahiobe bi, hedaven, are sistem polut lepsi, iar naglim polut lepsi. Cam ușor am xelom nu intelect ce uzliaș e cum nasișeti. Cam ușa xuleba, ikne bai surati tu video rom melsat ce ulebri uadam. Iani upravo toalet. Ce credut veri carcheps n-am dulescat. Realurat este așa cei mici sapt xelom companie ma da este realurat. Cine studie pe este golaze tidi companie veriam. Sopleș xo este Disney ikne bai tu ne bismeris xo. Ma ta acti mici resurse rom tliani gunde bida dana copie bi companie sa amușa un concret uadam mi martule. Dar nu pira obitat. Ma ce uzliat dateri nisieti. Codi romelit itamașeps Adamianis roles, da, este chadia da ușor de bătut, ma tu proi, apoi vidre romelime vars cu avis, ce mă cunoaște filmșii, radgan este ergera de harge, este chelșen chiar de pe mașină investiția, ce ne sistem asta, meream sistem asta, amușeau pact o prio tu. Ana ce os dau cu sat zgamul bășeu. Radgan unda, ari gleba, arți chali unda, arți aici mai unda. Este chiar este da, este interesat tu ikne bătut. Este tot masă să arăsă des dau șeps. Ok, și este tot masă să arăsă dau șeps. Amas gergerobit, vei că tu cu drog cu ichuane, amas. Magram realurat, tu საკითხი არის deep fake ების საკითხი, ეს არის როცა ცუდი ბოროტი ადამიანები იყენებენ აი ამ ტექნოლოგიას იმისთვის რომ შექმნან იდენტობის ქურდობა. იდენტობის ქურდობა არის, ოღონდ უმაღლეს დონეზე აყვანილი, არა როცა პირადობას იპარო პირობითად რაღაც ტრანზაქციას აკეთებ, არამედ როცა განათავსებ ვიდეოს სოციალურ ქსელში, რომელსაც ადამიანი უბრალოდ ვერ ხვდება, რომ პირობითად ეს ადამიანი არ არის დონალდ ტრამპი, არამედ არის კომპიუტერულად შექმნილი რაღაცა. მოკლედ, აი ამ დავის ფარგლებში am gildia, მსახიობთა gildia, მოელაპარაკა, უბრალოდ ეცადნენ მოელაპარაკათ პროდიუსერებთან, იმ საკითხზე, რომ პროდიუსერებს არ გამოიყენებინათ აი ამ მსახიობების ციფრული ასლები. Magram, producerul meu utrese, am sahiobis gildies, romisini apirebin, ciprulia slipi, șeknas, anu pirobitat, margorobis, ciprulia slipi, șeknas, unde concretul companiei, da samudamot, margorobis, si s-o scris pe unde, da magismere, misi șuilebe, mireben, concretul sa comisio, sa iam margorobis, sahis gamogene, bine, pirobitat, magram, am sahiobebi, are tam pe bine, moglet, tavul, do traikneba, trezdreobit, fakt, i sa risum, sahiobebi, sta scenariste, bici, capiculebi, arian, Hollywood, da, teli, kinoindustria, zogada, tu brau, tkacere, bulia. We'll be right back.